სალამი მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. ამჯერად გლდანის ფილიალიდან მაღაზია ულტრაში ვარ, რა თქმა უნდა, და დღეს ავაწყობთ ერთ ძალიან მაგარ კომპიუტერს. დეკემბრის ვიდეოების სერიას ვაგრძელებ, რა თქმა უნდა მოვასწროთ 31 დეკემბრამდე უამრავი ვიდეოს დადება და რაიმე რომ არ გამოგრჩეთ, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ შემდეგ თქვენი მოსაზრებები. ხო, კომენტარებში დაწერეთ რა გინდათ მოგიტანოთ სანტამ. კომპიუტერულ ტექნიკაზეა რა თქმა უნდა საუბარი. წავედით ახლა ნაწილები ავიღოთ თაროებიდან და ავაწყოთ კომპიუტერი. მოკლედ, აი ეს გვინდა, ეს მინდა, აგრილება, ის კვება მინდა, 750-იანი კი ბატონო. ეხლა გვჭირდება კიდევ აი ეს ფიური რენეგეიდები და აქსესუარების კომპლექტიც ავიღოთ, ბარემ აი ეს ბლადის, კლავიატურა, მაუსი და მაუსპადია, შვენიერი ფასია. ნაწილებს მაინც გეტყვით, რა ვიყენებთ. ეს არის MSI-ის B670 დედაბარათი. ოპერატიულ მეხსიერებას ჩავაყენებთ Kingston Fury ბისთებს, 2 ცალთ 16 გიგაბაიტიან მოდულს, 5600 მეგატრანსფერ წამიანებია, ასევე Kingston Fury-ის SSD-ს. Fury Renegade-ია თავისი რადიატორით. ურადიატორო ვერსიები სამწუხაროდ ამ მომენტში არ იყო სტოკში და რადიატორიანს ჩავაყენებთ. ამ დედაბარათს აქვს თავისი რადიატორი, მაგრამ არ აუშავს იყოს ეს მოდელი. მოდი დავიწყოთ დედადაფის გახსნით. აი ესე ლამაზად გამოიყურება. ამის მოხსნა დაგჭირდება, იმიტომ რომ პირველ სლოტში ვაყენებთ M2 SSD-ს, რომელსაც თავისი რადიატორი აქვს და ამას შევინახავთ. ყუთში კიდევ გვაქვს, ეს რა თქმა უნდა არ გვჭირდება. SATA-ს კაბელიც არ დაგჭირდება, იმიტომ რომ hard drive-ს არ ვაყენებთ. ანტენები დაგჭირდება, Wi-Fi ვერსია არის ეს დედაბარათი. აქ უყენდება ეს 2 ცალი ანტენა და Wi-Fi და Bluetooth ანტენებია ეს. და ეს რა თქმა უნდა დაგჭირდება უკანა ხუფი кейსში ჩასაყენებლად. ხო, ეხლა მოდი ჯერ SSD ჩავაყენოთ. აი ესეთი რაღაცაა, თავისი სქელი რადიატორი აქვს. ზუსტად ესეთი მიყენია, ოღონდ 2 ტერაბაიტიანი მეც ჩემ კომპიუტერში. ჩემი ხელსაწყოები არ წამომიღია, ვიცოდი რომ აქ სერვიში ექნებოდათ, ამიტომ აი ამ სახრახნისით მოუხსნათ ახლა რადიატორი. ამ პარკს რა თქმა უნდა არ მოუხსნი, იმიტომ რომ ამ რადიატორს არ ვიყენებთ. ჩავაყენოთ, ჩავაწყაპუნოთ თავის ადგილზე. აქ ცოტა ძალის დატანება დაჭირდება, იმიტომ რომ რადიატორიანების სქელებია ხოლმე და შემთანაც ვიწვალე. და ესე ჩავკეტავთ, აქ აღარ დაჭირდება შაშურუპება. ზევიდან რა თქმა უნდა აღარ ვაყენებთ რადიატორს, ეს როგორც არის რჩება. ბარემ აქვე ოპერატიული მეხსიერებაც გავხსნათ. MSI-ის დედაბარათებს ქვევითაც აქვს ხოლმე ჩამკეტი და ზევითაც, ამიტომ ორივე მხარეს გავხსნათ და მეორე და მეოთხე სლოტში ჩავაწყაპუნოთ. მეორე. აი ასე გამოიყურება ამ ეტაპზე. პირველს ვაყენებ ხოლმე პროცესორს, როგორც იცით, მაგრამ რატომაც გადავწყვიტე რომ შემეცვალა თანმიმდევრობა. და ახლა ჩავაყენებთ პროცესორს. აი ესეთი i5-ია 13400, მე-13 თაობის i5, unlocked პროცესორი არ არის, ანუ K არ არის. გავხსნათ სოკეტი და ძალიან ფრთხილად უნდა მოვათავსოთ ეს თავის ადგილზე აი ამ სოკეტში. დავხურავთ ახლა გაისვრის ამ პლასმას. ასუსებზე რა კარგად ხტება ხოლმე ეს და MSI-ზე არ ხტება, უნდა მოაგლიჯო. კულერს დავაყენებთ Arctic-ის აი ამ მოდელს, რომელიც ძალიან მიყვარს. i35 არის ARGB, ანუ კონტროლირებადი RGB არის. და ხო, ეს კონკრეტული მოდელი მარტო Intel-ის პროცესორებზე ყენდება. ერთხელ მქონდა შემთხვევა ჩემ ერთ-ერთ მეგობარს, ეს კულერი იყიდა Ryzen-ის პროცესორისთვის და საყვედურით მიმართა მაღაზიას, ვერ ვაყენებ, აკლია რეალურად, არ აკლია სამაგრები, მეგობრებო, აწერია რომ მარტო Intel-ის 1200 და 1700 სოკეტზე ყენდება. გავხსნათ ესეც. აი, ამოდონა, ამხელა რადიატორია. დასაყენებლად რა თქმა უნდა ფანის მოხსნა მოგვიწევს პირველ რიგში. ესე. ამას მოგვიანებით დავაყენებთ. სამაგრები გამოვაძვრინოთ აქედან. თერმოპასტა მოყვება MX5, ადრე MX4 მოყვებოდა და ახალ ვერსიებს MX5 მოყვება. თუმცა MX6-ია უკვე გამოსული, ალბათ ახალ პარტიებში შეცვლიან MX6-ით ამ ტიუბიკებს და ამას წაუსმევთ პროცესორზე. ამას გადავანაწილებ. ესენი დავაყენეთ, ფეხები თუ რაც ქვია და დედადაფაზე პირდაპირ ესე უკნიდან შეერჭობა და აი ამებზე უკვე ამ რეზინებით დავიჭერთ, რომ არ გაძვრეს. აი ესე ბატონო ჩემო. ახლა შეგვიძლია დავაყენოთ ეს სამაგრები, გვერდებზე ყენდება, აი ესე. ავაძროთ პარკი, ამას ოპერატორს მივაკრავ. და ეს ძალიან მარტივად მოვათავსებთ პროცესორის თავზე. და
ამას სახრახნისის გარეშე ვერ იზავთ და ესეც მეორე მხარე. ეხლა ამას გადაუჭერ ბოლომდე და აი ამ ხელა სახრახნისი მეგობრებო მეც მჭირდება, ეს ალბათ მანქანის დასაშლელად არის, ძრავის ამოსაღებად ან რაღაც ძალიან დიდია. გადაუჭირეთ ორივე, არის მჭიდროდ, აქ შემიძლია ხელი ჩავავლო, ამიტომ მიყვარს ხოლმე ჰაერის გაგრილების დაყენება და შეგვიძლია ფანიც მივამაგროთ, ეს ყუთი უნდა მოვაძრო. აქ დავაერთებთ პროცესორის CPU header-ზე, ანუ პროცესორის გაგრილების header-ზე, რომელიც აი აქვე არის. ზუსტად მაგისთვის არის ეს სიგრძე დატოვილი. Addressable RGB-ს საკონტროლებლად დედა დაფაზე უნდა დაყენდეს. უბრალოდ кейსში რო ჩავაყენებ, ამას გავაძვრენ, ძალიან გრძელია და მერე შემოვიყვან უკან, რომ აი აქ დავამაგროთ. кейსი, რა თქმა უნდა, MSI-ის кейსი. ულტრაში როდესაც ვაწყობ კომპიუტერს, ან ულტრას ნაწილებით, ყოველთვის MSI-ის кейსს ვიღებ ხოლმე. იმიტომ რომ მართლა მაგარი кейსებია რა, ამ ფასად რა ვიცი, ესეთი ბრენდის кейსები, ნამდვილად კარგი არჩევანია. მოდი გავჭრათ ეს. ფანები აყენია, წინ სამი ფანი არის ჰაერის შემტანი, ერთი უკან აყენია ჰაერის გამტანი და ამ პროცესორს პრინციპში მეტი არ ჭირდება ამ კონფიგურაციას. და ეხლა მოვხსნი პანელებს და დავიწყებ ჩაყენებას. სრული ზომის დედაბარათს ვაყენებთ და დაგვჭირდება აი ამ ამაღლებების ჩაყენება 3 ცალის, რომ ზუსტად დაემთხვეს ამ გადახრეტას და ყველაზე რო დავამაგროთ. არ მიყვარს ხოლმე დატოვება ესე რა. ამას ოდნავ ხელით მოუჭერ, დავაფიქსირებ ადგილზე. დავიც ულტრას ტექნიკოს ქონია აი ეს მოსაჭერი, რა ქვია, ამაღლებების ჩასაშურუპებელი ხელსაწყო, რომელიც მე არ მაქვს და დავითრევ აუცილებლად. აი ესე მარტივად, რო ვეწვალები ხოლმე ხანდახალ ბრტყელტუჩათი, თუ ხელით არ წავიდა. უკანა ხუფი. მე ბატონო, ესეც ჩავაყენებ და შეგვიძლია დედაბარათი ჩავტენოთ თავის ადგილზე. აი ეს. დავამთხევთ, ნახო გადახრეტას. და ახლა შურუპებსაც მოუჭერთ და ჩავაშურუპებთ ამას თავის ადგილზე. უშველებელია, ეს მგონი შამფური იყო და გადააკეთეს სახრახნისად კომპიუტერის ასაწყობად. იმ სიგრძეა, წვად ჩვეულებრივ შეწვავ ამას. დაგვჭამ მხოლოდ ორი ნაწილის შესაყენებელი, კვების ბლოკი, რომელსაც ვიყენებთ 750 ვატიან ბრონზს და სულ ბოლოს ჩავაყენებთ ვიდეო ბარათს. პრინციპში ეგ იქნება, შემდეგ უკვე Windows-ის დაყენებაზე გადავალ. უამრავ პარკშია შეფუთული, როგორც ხედავთ. პარკში დევს 5, რომელშიც დევს პარკი, რომელშიც დევს პარკი და იმ პარკში დევს კვების ბლოკი. კვების ბლოკს ჩავაყენებთ თავის ადგილზე. ძალიან მარტივად ხენდება. იმისაც რომ ხელი არ შეგვიშალოს, როგორც ვიცი, ეს ცოტა გვერდზე შეიძლება ამის ჩაცურება. ზოგ кейსს აქვს hard drive-ის გვერდზე ჩაცურების შესაძლებლობა ხოლმე. ამ შემთხვევაში უბრალოდ მოვხსნი, იმიტომ რომ არ ვაყენებთ hard drive-ს ამ კომპიუტერში და ყველათ ადგილს იკავებს და კაბელებსაც ხელს უშლის. ეს არ დაგჭირდება მეგობრებო. თუ მეხსიერების გაზრდის ვარიანტი იქნება, ისევ M2 SSD-ს ჩავაყენებინებ. ან აი SATA SSD-ს ადგილიც აქვს აქ რამ. აი ახლა უფრო თავისუფლად დავაყენებთ კვების ბლოკს და აი აქ იქნება ადგილი, რომ ეს კაბელები ყველაფერი შევატიოთ და დავმალოთ კარგად. ესეც ესე კვების ბლოკი დავამაგრე თავის ადგილზე. ახლა კაბელებს გავიყვან. კაბელების გაყვანას დეტალებში არ გაჩვენებთ მეგობრებო, იმიტომ რომ საკმაოდ მოსაბეზრებელი საქმეა. ვიდეო ბარათის ჩაყენებით დაგიბრუნდებით. ესეც ასე, როგორც ხედავთ, აწყობა პრინციპში დასრულებული არის. კაბელები გავიყვანე, მოვამაგრე ყველაფერი და დაგვრჩა მხოლოდ ვიდეო ბარათის ჩაყენება. ახლა უკნიდან მოვაძროვ, 2 ცალი პანელის მოხსნა დაგჭირდება, 3060 Ti-ს ვაყენებთ პალიტის. და ხო, 2 ცალი იქნება მოსახსნელი და ჩავაყენებ ვიდეო ბარათს. ვიდეო ბარათს ვაყენებთ, როგორც წეგან გითხარით, პალიტის RTX 3060 Ti არის. პალიტის Asus-ის Zotac-ის ბრენდის ვიდეო ბარათები არის მაღაზია ულტრაში და ყველაზე დიდი არჩევანი რაც არის MSI-ის ვიდეო ბარათები. და ვიდეო ბარათით ჩავაწყაპუნოთ თავის ადგილზე. აი ესე, დავამაგრებ თავისი შურუპით, დენით შევაერთეთ. ასე და ამგვარად დასრულდა ამ კომპიუტერის აწყობა. მოდი ჩავრთოთ. Those Eddies were to get us the... Do you
Accio. Expelliarmus. Powers should be kept in the order. Sapling uprooted the mighty oak. In this metaphor, you are the sapling, and Radrock is the oak. Expelliarmus, Bombarda. Confringo. მოკლედ ეს არის ჩვენი კომპიუტერი. დასრულდა კიდევ ერთი ძალიან ლამაზი და მაგარი კომპიუტერის აწყობა. ტემპერატურის და თამაშების ტესტებს ძალიან რომ მithობთ ხოლმე, ესეც გაჩვენეთ. სხვა რა შემიძლიათ გითხრათ? იწყება მაღაზია ულტრაში საახალწლო ფასდაკლებები, არ გამოტოვოთ მეგობრებო. საიტზე შეგიძლიათ დაათვალიეროთ რაზე გვაქვს ფასდაკლებები. ასევე შეგიძლიათ მიხვიდეთ ფილიალებში და ადგილზე დაათვალიეროთ სასურველი პროდუქცია და რა თქმა უნდა ჩემ არხზე გრძელდება შეპირებული ვიდეოები. დეკემბრის თვეში 14 ვიდეოს აუცილებლად მოვასწრებთ და 31 დეკემბერს კი ძალიან განსხვავებული და განსაკუთრებული ვიდეო გვექნება. ასე რომ გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოგრჩეთ ეს ამბები, დალაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ თქვენი მოსაზრებები. მე კი დაგემშვიდობებით, დროებით.